სავსე ინსპირაციით, საინტერესო საუბრებითა და განსაკუთრებული სტუმრებით. ამ სეზონის პირველივე ეპიზოდში ვმასპინძლობთ ქალბატონს, რომლის ცხოვრება და საქმიანობა ნამდვილად იმსახურებს ჩვენს განსაკუთრებულ ყურადღებას. დღევანდელი სტუმარი გახლავთ ქალბატონი ფაქიზო ფანჩულიძე კუჭავა. ფილოლოგიის მეცნიერებათა დოქტორი, მენტორი პედაგოგი, სკოლის დირექტორი, ტრენერი, ლიდერი, რომელმაც ასობით მოსწავლე და კოლეგა შთააგონა და წარმატების გზაზე დააყენა. იგი ასევე გახლავთ საგანმანათლებლო პროექტების ავტორი. გამარჯვებული არაერთ კონკურსში, მაგრამ აღსანიშნავია იმერეთის რეგიონის წარმატებული საქმიანი ქალბატონის ჯილდო 2036 წელი. ჩვენი სტუმარი მრავალმხრივი ნიჭით დაჯილდოებულია, წერს ლექსებს, ქმნის ჩანახატებს, მუსიკასა და ცეკვასაც ფლობს პროფესიულ დონეზე. ქალბატონი ფაქიზო თავისი პროფესიული გზით გვიჩვენებს, რომ შეუძლებელი არაფერია. მისთვის თავისი საქმიანობა არა მხოლოდ სამსახური, არამედ მოწოდება და ცხოვრებისეული მისიაა. მეგობრებო, ჩემო ძვირფასო მსმენელებო, დარწმუნებული ვარ, რომ ეს საუბარი იქნება ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი, ერთ-ერთი ყველაზე გამორჩეული და დასამახსოვრებელი. მაშ ასე, ქალბატონო ფაქიზო, დიდი სითბოთი და პატივისცემით მოგესალმებით Uploading with Inga's პოდკასტში. კეთილი იყოს თქვენი მობრძანება. მზად ხართ პირველ კითხვას უპასუხოთ და სანამ ჩემს კითხვას უპასუხებდეთ, მიესალმეთ ჩვენს საზოგადოებას. მოგესალმებით ქალბატონო ინგა დაუბედნიერესი ვარ, რომ თქვენს პოდკასტში მიწევს ამ სეზონის გახსნა. მივესალმები სრულიად სოციალური სივრცის მაყურებელს, მსმენელს და ზუსტადაც მზად ვარ, რომ უპასუხო უკვე თქვენ კითხვებს. უღრმესი მადლობა მინდა გადაგიხადოთ თქვენი დროისთვის და ძალიან გვიხარია, რომ დღეს ჩვენი სტუმარი ბრძანდებით. მაშ ასე, დავიწყოთ. პირველი კითხვა. ქალბატონო ფაქიზო, როგორ დაიწყო თქვენი კარიერა განათლების სფეროში? მოდით ასე, აი ამ კითხვით დავიწყოთ. ქალბატონო ინგა, მინდა გითხრათ, რომ სკოლის დამთავრებისთანავე წარმატებით დავამთავრე ტყიბულის მეხუთე საჯარო სკოლა, უმალვე ჩავაბარე ქუთაისის სახელმწიფო უნივერსიტეტში და ინსტიტუტის დამთავრებისთანავე დავრჩი ქუთაისის ხელოვნების და პედაგოგიკის უნივერსიტეტში და ლექციების კურსის წაკითხვა დავიწყე. და იმავდროულად თან დავქორწინდი, გავთხოვდი წყალტუბოში და წყალტუბოს მესამე საჯარო სკოლაში ქართული ენისა და ლიტერატურის მასწავლებლად დავიწყე მუშაობა. და ვფიქრობ, რომ ეს წარმატებული გზის დასაწყისი იყო ჩემთვის, რამე თუ ფილოლოგობა და ქართული ენის და ლიტერატურის მასწავლებლობა ჩემი ყველაზე საყვარელი პროფესია პროფესიათაგან, იმიტომ რომ რამდენიმე პროფესიას ვფლობ. ძალიან საინტერესოა ნამდვილად. ძალიან საინტერესო იქნება ასევე პასუხი, რა იყო მთავარი მოტივაცია? თქვენ იყავით ფილოლოგიის არჩეულები, წარჩინებული პედაგოგი, მასწავლებელი, მაგრამ რა იყო ის მთავარი მოტივაცია, რომ სკოლის დირექტორი გახდით და სკოლის დირექტორი გამხდარიყავით? ის რომ პედაგოგი გავხდი, ამის საწინდარი გახლდათ ის, რომ მყავდა არაჩვეულებრივი ქართული ენისა და ლიტერატურის მასწავლებელი და იმდენად შთააბეჭდავ გაკვეთილებს გვიტარებდა, რომ უმალვე გადავწყვიტე, რომ აუცილებლად ქართული ენისა და ლიტერატურის მასწავლებელი გამხვდარიყავი. შევძელი კიდეც, ინგა, ასე თუ ისე, თუმცა ამას ალბათ ყველაზე უკეთ ჩემი მოსწავლეები იტყვიან. და 1994 წლიდან შეუდექი პედაგოგიურ საქმიანობას. და მინდა ალალად გითხრა და გულწრფელად, რომ სადღაც უკვე 2014 წლამდეც კი მივხვდი, რომ საკლასო სივრცე ეს არეალი აღარ მყოფნიდა. ანუ აღარ მყოფნიდა ის არეალი, მხოლოდ ის კლასები, რომელსაც ვასწავლიდი, მინდოდა მეტი სივრცე, მეტი არეალი იმისთვის, რომ ჩემი ინოვაციური სწავლების პრაქტიკა დამენერგა და მომეცა ამის საშუალება. ახლა ვარ იმ ადგილას, რომელიც ძალიან მომწონს. თავს ვგრძნობ კომფორტულად, მუდმივად ახალგაზრდად, იმიტომ რომ. თქვენ იცით, სკოლა ძალიან ცოცხალი ორგანიზმია. სკოლა არის ის ალაგი, სადაც მუდმივად სკოლას ვამთავრებთ და ჩვენ ბავშვობას ვერასოდეს ვერ ვცილდებით და თანვე მიბმული ხარ ჯაჭვით იმ სფეროს და პროფესიას, რაცაც ქვია მასწავლებლობა. მე ჩემი მასწავლებლის ძალიან დიდმა სიყვარულმა მიმიყვანა ჩემს პროფესიამდე და დღესაც ვაგრძელებ ამ გზას. თუმცა ჩემ მშობლებს უნდოდა ყოფილიყავი ექიმი, მაგრამ ვერანაირად ვერ ჯდებოდა ჩემ ხასიათში სამედიცინო სფეროს მუშაკობა და საბედნიეროდ ეს ოცნება აუხდინა ჩემს დედას და მამას, ჩემმა დამ, რომელიც ამ გზას შესანიშნავი. ძალიან საინტერესოა. მადლობა ამ შთამაგონებელი პასუხისთვის. ქალბატონო ფაქისო, ზოგადად ალბათ ამ წარმატებისთვის მთავარი მაინც პრინციპებია. ძალიან საინტერესოა, როგორია თქვენი მთავარი პრინციპები, რომელსაც ხელმძღვანელობაში ყოველთვის იყენებთ, მიჰყვებით. თუ შეიძლება რომ ამაზე გვიპასუხოთ? იცით, ნოდარ დუმბაძეს აქვს ძალიან კარგი სიტყვები მასწავლებლის შეფასებისთას. მასწავლებელი უნდა იყო უაღრესად თანამედროვე, უსაზღროდ უნდა გიყვარდეს ბავშვები, უნდა გიყვარდეს საგანი, რომელსაც ასწავლი. და როდესაც უკვე სკოლის ხელმძღვანელი ხდები, მე ვთვლი, რომ სკოლის ხელმძღვანელი ძალიან კარგად უნდა იცნობდეს სკოლას და ვიდრე გახდები დირექტორი, ალბათ აუცილებლად უნდა გაიარო ის გზა, რასაც ქვია პედაგოგობა, რომ ძალიან ახლოს იყო შენს კოლექტივთან და ზოგადად პედაგოგის ჭირი და ხინი გაითავისო. ჩემი პრინციპი, რომელსაც ვხელმძღვანელობ როგორც დირექტორი, გახლავთ ის, რომ ვიყო სამართლიანი. ძნელია, იცით, სამართლიანობის დაცვა. ვიყო გულწრფელი ურთიერთობაში, ძალიან გულწრფელი და მახსოვს ინგა, როდესაც დირექტორების გასაუბრებაზე ვიყავი, აი იქ მითხრეს, რომ თქვენი ყველაზე დიდი სისუსტეო რა არის? და მე ვუთხარი, რომ ძალიან გულწრფელი ვარ მეთქი და იცით რა მიპასუხეს? ეს არ არის შენი სისუსტე, ეს ძალიან დიდი სიძლიერიაო და მაშინ გამიკვირდა, როცა ასე მიპასუხეს, მაგრამ ჩემი დირექტორობის 12 წლიანმა გამოცდილებამ მაჩვენა, რომ თუ გულწრფელი ხარ კოლექტივთან, თანამშრომლებთან, ტექპერსონალია ეს, პედაგოგებია ეს, მოსწავლეებია თუ მშობელი, იცოდე, რომ გულწრფელობა არის ყველაზე კარგი გზა და საშუალება კომუნიკაციის დასამყარებლად. და ამას თუ სამართლიანობაც თან ახლავს, იცოდე, რომ ეს არის გზა იყოს სკოლა წარმატებული. საოცარია, ნამდვილად, ამაღელვებელია, მეც ემოციებში ვარ. ქალბატონო ფაქიზო, ნახეთ, თქვენ აღნიშნეთ, რომ 12 წელია უკვე ვარ დირექტორი და ეს ნიშნავს, რომ ბრძანდებით ლიდერი. რას ლიდერი სკოლაში? კიდევ უფრო ჩავუღრმავდეთ, თუ შეიძლება. როგორ ვერ გავიგონე კარგად კითხვა? რას ნიშნავს თქვენთვის კარგი ლიდერი სკოლაში? მე ასე გეტყოდით, ინგა, ვიდრე გავხდებოდი სკოლის დირექტორი, ლიდერი მასწავლებელი ვიყავი. ლიდერობა, ვფიქრობ, არის გზა წარმატებისკენ. სადღაც ამოვიკითხი, არ მახსოვს, თუ მმართველი გეტყვის, რომ წადი, გააკეთე, ლიდერი ამბობს, წავიდეთ, გავაკეთოთ. ლიდერის პრინციპი არის გუნდურობა და არა მხოლოდ ეული გზა სავალი წარმატებისკენ, ერთიანი გუნდური სვლა წარმატებისკენ. ჩემი სკოლის წარმატების ფორმულაც ეს გახლავთ. მე არასოდეს არ ვთვლი, რომ ვარ სკოლის დირექტორი. ეს ვფიქრობ არის ის სახელდება, რომელიც უბრალოდ სკოლის შემოსასვლელში ჩემს კაბინეტის ზღურბლს აი აწერია. მე ვთვლი, რომ ვარ ლიდერი და ვარ ლიდერთა ლიდერი. ჩემს სკოლაში უამრავი ლიდერი მასწავლებელია და ჩვენ ერთად, ერთიანად მივყვებით გზას წარმატებისკენ და რა თქმა უნდა ლიდერთა ლიდერი სათავეში დგას, მაგრამ გუნდს ერთიანად აი ამ გზასავალზე წინ უძღვება. შესანიშნავია და ერთად მიყვება ამ გზასავალს. ნამდვილად და მე მინდა ჩემი საყვარელი ასე ვთქვათ ფრაზა კიდე გავაჟღერო აქ, რომ ასევე კარგი ლიდერი ბევრ ლიდერს ქმნის და მე ვხედავ აუცილებლად. ჩემი კითხვა დიახ. მინდა სიამაყით ავღნიშნო, რომ სადაც კი ჩვენი კურსდამთავრებულები მოხვედრილან, უმალვე ლიდერული უნარჩვევები მიყვებათ სკოლიდან, იმიტომ რომ ვითხარით, რომ ჩვენ სკოლაში რამდენიმე ძალიან ბევრი ლიდერი მასწავლებელია და ჩვენი პროექტები, ჩვენი გაკვეთილები, ალბათ უპირველეს ყოვლისა ლიდერის უნარჩვევებს გამოუმუშავებს მოსწავლეებს და ძალიან კარგია ეს. ლიდერობა არაა ამბიციურობა, ლიდერობა არის ერთიანობა, საერთო საქმის ერთად კეთება და ვფიქრობ, ეს ძალიან კარგია. ნამდვილად, ნამდვილად. გეთანხმებით ქალბატონო ფაქიზო და ნახეთ, ჩემი შემდეგი კითხვა მდგომარეობდა როგორ ახერხებს ქალბატონი ფაქიზო მასწავლებლებთან, მშობლებთან, ნდობასა და ურთიერთპატივისცემის ჩამოყალიბებას, თუმცა თქვენ უკვე ამ კითხვაზე მიპასუხეთ. ხომ არაფერს დაამატებდით კიდევ უფრო? დავამატებდი რას? მახსოვს რომ როცა მოვედი დირექტორად, უბრალოდ მინდოდა რომ ერთ ფინჯან ყავაზე დამეპატიჟებია მშობლები. და არაფორმალურ გარემოში აი მათი წინადადებები მომესმინა. რას მირჩევდნენ სკოლის უკეთ წარმართვისათვის. და ძალიან კარგი შეიქნა ეს ერთი ფინჯანი ყავა და სულ რაღაც ერთი საათი მშობლებთან გატარებული, იცით რამდენი რამისკენ მიბიძგა. აი მაშინ იცით თქვენ რო იყო ეგრეთ წოდებული კატის გამოცდები და კატის გამოცდებისთვის ბავშვებს სჭირდებოდათ განსაკუთრებული მომზადება და ჩვენმა მასწავლებლებმა გამოთქვეს სურვილი, რომ დამატებით მეშვიდე გაკვეთილებს ჩაატარებდნენ ამ საგნებისთვის, რათა მოსწავლეებს კარგი შედეგი ეჩვენებინათ და ამან გაამართლა. არც ერთ გადაწყვეტილებას არ ვღებულობ, თუ არ შეუთანხმდი გუნდს. გავაკეთებ რაღაც ხუთათწუთიან თათბირს, რჩევას ვკითხავ პედაგოგებს აუცილებლად, საბედნიეროდ ჩვენ სკოლაში მუშაობს საკმაო სტაჟის მქონე პედაგოგები და ყოფილი სკოლის დირექტორი. არ არსებობს, რომ კონსულტაცია მათთან არ გავიარო ცალკე, მერე პედაგოგებს ვხვდები და პედაგოგების გადაწყვეტილება ჩემთვის ერთ ერთპიროვნულად მისაღებია უკვე რა, რასაც მეტყვიან და რასაც მირჩევენ. მახსენდება, როდესაც მშობლებთან ვაპირებდი შეხვედრას, ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საკითხი იყო სკოლის ფორმის შემოღება. მინდოდა, რომ გარეგნული თვალსაწიერითაც ყოფილიყო გამორჩეული სკოლა და გავაკეთე მშობლებთან შეხვედრა და მათთვის ხელმისაწვდომი, მათთან შეთანხმებით ჟილეტები შემოვიღეთ. ანუ მშობლებთან კომუნიკაციით, მშობელთა რჩევით, ალბათ ნდობა და პატივისცემა დავიმსახურე. მახსენდება მახალკლასელებთან შეხვედრა, აქაც არ არსებობს რაიმე პროექტი, რომ მოსწავლეებთან წინასწარ შეხვედრა არ გავაკეთო და მათი აზრი არ გავითვალისწინო. ბოლოდროინდელი ასეთ შეხვედრა მახსოვს თეატრონის, ანუ თეატრალური დასის და ზოგადად თეატრის სკოლაში ჩამოყალიბებასთან დაკავშირებით. ჩამოვაყალიბეთ თეატრალური დასი ოტიაური, იმიტომ რომ თქვენ იცით თეატრი ემპათიას, თანაგრძნობას უღვივებს მოზარდებს. ნამდვილად. და სხვის ქურქში ეხვევი, იცი? და ეს განახებს კარგად. და აი ზუსტად მოსწავლეებთან შეთანხმებით, მათი სურვილით მოვახერხე ის, რომ სკოლაში ჩამოყალიბდა თეატრი, მერე სასკოლო თეატრალურ ფესტივალშიც მივიღეთ მონაწილეობა და საკმაო პოპულარობაც მოვიპოვეთ ამ კუთხით და ერთაგვარი ჯილდო ვაჟის საუკეთესო როლის შესრულებისათვის. აი ზუსტად მათთან კომუნიკაციით, მათთან მუდმივი შეხვედრებით ვახერხებ იმას, რომ მოვიპოვო ნდობა, პატივისცემა, იმიტომ რომ თანამშრომლობა არის ის გზა და საშუალება, რომელიც აუცილებლად პატივისცემაზეა დაფუძნებული. უღრმესი მადლობა, ვხედავთ, რომ თქვენი პასუხები მართლაც ინსპირაციულია და ბევრი რამის სწავლა შეიძლება ამისთვის, ქალბატონო ფაქიზო. მე ვფიქრობ და დარწმუნებული ვარ, რომ როგორც ლიდერი, როგორც დირექტორი, თქვენ ძალიან ბევრ ამბებს გვიყვებით, მაგრამ ვფიქრობ, ამის უკან ძალიან ბევრი გამოწვევა იმალება. აი, რა არის თქვენი ყველაზე დიდი გამოწვევა როგორც დირექტორის, თუ შეიძლება ამ კითხვაზე რო გვიპასუხოთ? ძალიან საინტერესო იქნება ალბათ საზოგადოებისთვისაც. ჩემი ყველაზე დიდი გამოწვევა როგორც დირექტორის. მოდი იმას გეტყვით, თავიდან, როდესაც სკოლაში მოვედი, 465 მოსწავლე იყო. ბედნიერი ვარ, თითქმის გაორმაგდა მოსწავლეთა რაოდენობა სკოლაში. კოჩა, ილოცავთ. 800 მოსწავლე გვყავს, 800-მდე მოსწავლე და ეს ფაქტი ძალიან მახარებს. ყველაფერს ვაკეთებთ იმისთვის, რომ ძალიან კონკურენტუნარიანი იყოს სკოლა. ამ წუთში გამოწვევა რა არის ჩემთვის? მიუხედავად იმისა, რომ მყავს ძალიან ძლიერი პროფესიონალი გუნდი პედაგოგებისა. მინდა უახლოეს მომავალში მქონდეს მაღალი დონის თანამედროვე ინფრასტრუქტურული შენობა სკოლის. თანამედროვე ტექნიკური აღჭურვილობით, თანამედროვე სმარტ ოთახებით, საცურაო აუზით, უნიკალური სპორტული დარბაზებით, ბიბლიოთეკით, ყველა საკლასო ოთახში ტექნიკური აღჭურვილობით. გარეთ, სკოლის გარეთ ვხედავ მანქანების სადგომს მოწესრიგებულ, სპეციალურად გამოყოფილ ადგილს. თქვენ ვერ წარმოიდგენთ, იმდენად მოთხოვნადია ჩვენი სკოლა, რომ აი გზაზე გავლაც კი გვიჭირს დილით, როდესაც მოსწავლეები სკოლაში მოდიან და ერთ-ერთი პრობლემა ალბათ ესეცაა აუცილებელი, რომ მოწესრიგდეს. და მინდა გითხრათ, რომ ჩემი გამოწვევა ამ წუთში როგორც დირექტორის არის თანამედროვე, გამართული ტექნიკური აღჭურვილობით სკოლა. თანამედროვე ავეჯით, თანამედროვე სპორტული დარბაზით, თანამედროვე საკლასო ოთახებით და ასე შემდეგ. მოტივირებული ბრძანდებით და დარწმუნებული ვარ, ამ მიზანსაც მიაღწევთ და ჩვენ გესტუმრებით მერე აი ამ არაჩვეულებრივ სკოლაში. თქვენ აუცილებლად მანამდეც იქნებით ჩვენი სტუმარი. დიახ, ძალიან დიდი მადლობა, ძალიან დიდი მადლობა. თქვენ ახსენეთ, რომ როდესაც მოკლედ მუშაობა როგორც დირექტორი 465-მდე მოსწავლე იყო და თითქმის გაორმაგდა 800-ზე მეტი მოსწავლე გყავთ. მე ვხედავ, რომ სკოლაში მოსწავლეები გრძნობენ დაცულად თავს. როგორ აქცევს სკოლა სივრცედ, სადაც ყველა ბავშვი თავს დაფასებულად, დაცულად და კარგად და ლაღად გრძნობს? ეს ნამდვილად მოწმობს ეს ფაქტი, რომ სკოლაში თითქმის გაორმაგებულია მოსწავლეების რაოდენობა. როგორ ახერხებთ ამას? პირველ რიგში, ყველა სკოლაში მომუშავეს უყვარს ბავშვები. ბავშვი ამას გრძნობს, იცით? სხვანაირად არ შეიძლება, ეს ტექპერსონალია, მასწავლებელია, დირექტორია. უნდა გრძნობდეს ბავშვი, რომ გიყვართ და ზრუნავ მასზე. თქვენ წარმოიდგინეთ, მშობელიც უნდა გრძნობდეს ამას. როგორ შეიძლება არ მიყვარდეს ბავშვი და როგორ შეიძლება პატივისცემით არ განვისჭვალო იმ ადამიანის მიმართ, რომელიც მისთვის ყველაზე ძვირფასს მანდობს მე. მეც ხო დედა ვარ, არა? ერთი შვილი მყავს და წარმოიდგინეთ ეხლა ჩემ ერთ შვილს რო სკოლაში მივიყვან. რაოდენ ღირებული, რაოდენ ფასეული უნდა იყოს ის სკოლა და თუ არ ვხედავ იქედან მზრუნველობას, თუ არ ვხედავ იქედან სიყვარულს, მე არ მინდა მხოლოდ საგნის სწავლა სკოლაში, მე უნდა ვგრძნობდე იქ პატივისცემას, თანადგომას და ალბათ ესაა პირველი მიზეზი იმისა, რომ აქ ბავშვები მოდიან. ამას თან ერთვის ისიც, რომ პროფესიონალი კოლექტივი მყავს. მესამე ალბათ არის ის, რომ ლიდერი ვარ ისეთი, რომელიც საგანმანათლებლო სფეროში მიმდინარე პროცესებს ვნერგავ სკოლაში. არ არის აუცილებელი, იცით, მხოლოდ აკადემიური დონე ქონდეს მოსწავლეს და მხოლოდ ამაზე გავამახვილოთ ყურადღება. ბავშვი არის ძალიან, ძალიან დიდი ქმნილება და მხოლოდ ერთი მხრით არ უნდა შევხედოთ. როგორც ქანდაკებას, როგორც ნოდარ დუმბაძე იტყოდა. შეიძლება ვერ ისწავლოს ბავშვმა, მაგრამ. პირველ რიგში მე მისი ადამიანობა მინდა. ლიტერატურით ადამიანთმცოდნეობას ვასწავლით. კარგი ურთიერთობით კარგ ადამიანს ვზრდით. ისტორიის და სამოქალაქოს კარგი სწავლით კარგ მოქალაქეს ვზრდით. და მერე რა არის, იცით? ზოგადად რომ ვხედავ არ კარგ ადამიანს, შეიძლება სწავლის ნიჭი არა, მაგრამ სხვა ნიჭი ქონდეს, იცით? ცეკვის ნიჭი, სიმღერის ნიჭი ქონდეს. ეს ჭირდება როგორც ჰაერი სკოლას. ამიტომ ძალიან ხშირად არაფორმალურ განათლებაში სხვადასხვა ტიპის ღონისძიებებით შემოვიფარგლებით. საახალწლო ღონისძიებებს ვაწყობ და რო გგონია ბავშვი, რომელიც შეიძლება გაკვეთილებზე ვერ იჩენს თავს ძალიან წარმატებული შედეგით, ისეთი რამე დამინახავს მასში, რომ და პროექტებიც ამის ძალიან კარგ საშუალებას გვაძლევს. და მთელი სკოლა ჩართულია იმაში, რომ აი საუკეთესო შედეგი მივიღოთ, საახალწლო განწყობა ერთად შევიქმნათ და ეს ყველაფერი ქმნის იმას, რომ თანასწორი, თანაბარი უფლება აქვს ყველას. რა თქმა უნდა, ეს ასე თავიდან არ იყო. ჩვენ ძალიან დიდი გზა გავიარეთ, იცით? ადამიანის უფლებათა ცენტრთან გვქონდა კავშირი. ძალიან ბევრ ტრენინგები გავიარეთ, როგორც მოსწავლეებმა, ასევე მასწავლებლებმა და თქვენ წარმოვიდგინეთ, მივაღწიეთ იმას, რომ გაეროს ელჩი ბავშვთა უფლებების ცენტრიდან ხასან ხალილი სწორედ ჩვენ სკოლაში მოვიდა. და რა ბედნიერი ვიყავი, ვერ წარმოიდგენთ, როდესაც მეგზურობას ჩვენი მოსწავლეები ინგლისურად უწევდნენ, იმიტომ რომ ჩვენი სკოლის მისიაა ორი უცხო ენის გაძლიერებული სწავლება. გვაქვს კლუბები, გაძლიერებული პროგრამა კი არ გვაქვს, მაგრამ კლუბებია ამისა. თქვენ იცით, წყალტუბო ტურისტული ზონის ქალაქია და შეიძლება ჩვენი სკოლის კურსდამთავრებულმა უმაღლეს სასწავლებელში სწავლა ვერ გააგრძელოს, მაგრამ ტურისტულ ქალაქს აუცილებლად ჭირდება მოქალაქე ყავდეს უცხო ენის მცოდნე, ისე რომ ტურისტს რაღაცად ერთგვარი ტურისტული ექსკურსი გაუწიოს. იცით? და აი ამას ყველაფერს ვახერხებთ კლუბური მუშაობით, ტრენინგებით. თუ არ ვიცით, არ გვერიდება ამის თქმა, ვიწვევთ ტრენერებს. თუ ონლაინ სივრცეში რაიმე ტრენინგია, ერთად ვესწრებით და ალბათ ესაა გზა და საშუალება იმისათვის, რომ ყველა თანასწორად, თანაბრად გრძნობს თავს. არ იფიქროთ, რომ სხვა აღმსარებლობის ბავშვი არ გვყავს. მახსოვს ერთ წელს ფერადკანიანი მოსწავლე მოვიდა სკოლაში და სხვა სკოლიდან გადმოვიდა. ცოტა ნაწყენი იყო მშობელი და მახსოვს 15 სექტემბერია და ეს ბავშვი კარის ზღურბლზე დგას და პირველი წავედი და ჩავეხუტე. განწყობა შეიქმნა ლიდერის დამოკიდებულებით ამ ბავშვისადმი. ყველაზე აქტიური გახდა მერე ეს ბავშვი და ვიდეო რგოლშიც გადავიღეთ მერე, როდესაც ტოლერანტობის დღეს ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ ძალიან მნიშვნელოვანი დღე აგვეხნიშნა ვიდეო რგოლით. და ვფიქრობთ, რომ ჩემ სკოლაში ნამდვილად ყოველი შემთხვევისთვის ვცდილობთ ყველაფერს იმისთვის, რომ ყველა მოსწავლემ, ყველა მშობელმა თანაბრად იგრძნოს თავი. მე არ გამირჩევია როგორც ლიდერს, როგორც ხელმძღვანელს დამლაგებელი პედაგოგისგან. არასოდეს. ჩვენ ერთი დიდი ოჯახი გვაქვს და ამ ერთ დიდ ოჯახში ყველაფერს ვაკეთებთ იმისთვის, რომ რაღაცნაირად უკეთესი მერმისი შევქმნათ წყალტუბოსთვის და ზოგადად საქართველოსთვის. ბევრ სიყვარულს გიგზავნით ზესტაფონიდან თქვენ დიდ ოჯახს, ასე ვთქვათ, წარმატებებს გისურვებთ და ქალბატონო ფაქიძე, კიდევ ერთხელ ადასტურებს ის ფაქტი, აი თქვენმა ერთმა ქცევამ, ჩახუტებამ სრულიად შეცვალა იმ მოსწავლის, ასე ვთქვათ, მიდგომები, ფიქრები, გრძნობები. აი დიახ, მართლაც ესეა, ჩვენ პედაგოგებს ძალიან ბევრი დაფიქრება გვაქვს. ერთი ნაბიჯი, ერთი ქცევა, ერთი სიტყვა ძალიან ბევრს ნიშნავს ჩვენი მოსწავლისთვის. შეიძლება საერთოდ უარყოფითად შევცვალოთ და აუცილებლად უნდა ვეცადოთ ეს უნდა იყოს. დადებითი. ძალიან ბეწვის ხიძზე უნდა ვიაროთ მოკლედ ჩვენი ინგა, გეტყვი რომ წარმატებისთვის. არ გეტყვი რომ ანგელოზი ვარ და ფრთები მაქვს გამობმული ამ კუთხით განათლების სფეროში. ძალიან ბევრჯერ გავიარე ბეწვის ხიდზე. განა შეცდომებიც არ მქონია. მაგრამ როგორც იტყვიან, ფიქრისთვის გააჩინა კაცი უფალმა. მერე როდესაც დავფიქრებულ ვართ, გაგვიანალიზებია, აი ამ ყველაფერმა დრომ, გამოცდილებამ, წლებმა მიგვიყვანა ალბათ აქამდე. წარმატება ისე არ მოდის. ერთი გაზაფხულს, ერთი მერცხლის მოფრენა არ გვაუწყებს ხოლმე. ნამდვილად. გაგროვდა გამოცდილება. თვითონ ამ სკოლას ძალიან დიდი კულტურა და ისტორია აქვს, იცით? ამ სკოლის დირექტორობა, წყალტუბოს პირველი საჯარო სკოლის დირექტორობა არ არის ადვილი. თითქმის საუკუნე ნახევრის მქონე ისტორიის მქონე სკოლის მეთაურობა არ არის ადვილი. ნამდვილად. ბევრ რამეზე დაფიქრება გმართებს. ვინც მუშაობს, მასაც მოდის შეცდომები, მაგრამ პატარ-პატარა შეცდომები ვფიქრობ არაფერია. ისე როგორც დამარცხების გარეშე კარგი გამარჯვება არ არის ხოლმე. ნამდვილად. ნამდვილად ასეა, ნამდვილად შეცდომებზე ვსწავლობთ და ჩვენს მოსწავლეებსაც უნდა ვასწავლოთ, რომ შეცდომები უნდა დავუშვათ სწორედ ამიტომ. აი ეს შეცდომებზე ვსწავლობთ და ვაგებთ მერე შემდეგ ჩვენ წარმატებას. და მაინც, ქალბატონო ფაქიზა, თქვენ ისაუბრებთ პროექტებზე, კლუბურ მუშაობაზე, უამრავ წარმატებაზე, მაგრამ მინდა რომელი პროექტი ან ინიციატივა აღმოჩნდა განსაკუთრებით მნიშვნელოვანი, ამაღელვებელი თქვენი მოსწავლეებისთვის, თუ შეიძლება რომ გავიხსენოთ. ქალბატონო ინგა, მინდა სიამაყით გავუწყოთ ის ფაქტი, რომ საქართველოში სულ რამდენიმე პატრიოტი სკოლაა. ზოგადი განათლების ეროვნული მიზანები ხომ იმას მიგვითითებს, რომ ეროვნული ტრადიციების მატარებელი პიროვნება გავზარდოთ. და როდესაც გამოცხადდა ფონდი საქართველოს ემიგრანტების მიერ პროექტი პატრიოტი დიასპორელი, უმალვე ჩავერთვეთ მასში ჩვენ. ეს გახლავთ პროექტი, როდესაც საქართველოს ფარგლებს გარეთ გასული ემიგრანტები მოდიან საქართველოში და განათლების სამინისტროსთან შეთანხმებით გარკვეული პერიოდი სწავლობენ ჩვენთან. თქვენ სკოლაში? დიახ, ჩვენ სკოლაში. 5-7 სკოლა ვართ სულ ასეთი და მე სიამაყით გავუწყებთ, რომ ჩვენ ვართ სკოლა, პირველი სკოლა, რომელმაც სასწავლო წელი პატრიოტი დიასპორელებისა გახსნა წყალტუბოში. ესე იგი, არსებობს ლინკი, სადაც ემიგრანტები სურვილისამებრ ავსებენ განაცხადს სკოლისას, სადაც მათ უნდათ სწავლა. ოი, რა საინტერესოა. დიახ. ამის ხელმძღვანელი გახლავთ საქართველოში ქალბატონი ქეთევან კინწურაშვილი და გერმანიაში მისი ქალიშვილი ქალბატონი ნინო. თქვენ ვერ წარმოიდგენთ, როგორ გამეხარდა, როდესაც საბერძნეთიდან ქართულ ფესვებს მოწყვეტილი მაისურაძის ქალვაჟი ჩვენთან სკოლაში მოხვდა. მთელი წლის განმავლობაში ჩვენთან სწავლობდნენ და მერე ამ პროექტის ერთგვარ შეჯამება გავაკეთე გერმანიაში, ქალაქ ჰანოვერში, როდესაც საზოგადოების და თვითონ ამ პროექტის ავტორის წინაშე წავსდეგი ერთდაგვარი ანგარიშით, თუ რა წარმატებული იყო მათი სწავლა ჩვენთან, როგორ დაუახლოვეთ ისინი ქართულ ფესვებს და უფრო მეტიც. ჩვენ ქალაქის ხელმძღვანელობა ჩავრთეთ ამ პროექტში და ქალაქის მერმა ბატონმა გენადი ბალანჩივაძემ გამოთქვა მზაობა, რომ თუ რომელიმე ახალგაზრდა ემიგრანტი წყალტუბოში ისურვებდა სწავლას, მას დააფინანსებდა წყალტუბოში ჩამოსვლისთვის და რა საინტერესოა. ნამდვილად მისასალმებელია. ამიტომ ყველაზე სენსიტიური იყო ჩვენთვის, ზოგადად სკოლისთვის ის. ეხლაც გრძელდება ეს პროექტი თქვენთან? რა თქმა უნდა, გრძელდება, როგორც კი ჩვენ მემორანდუმი გვაქვს გაფორმებული და ვაგრძელებთ, რა თქმა უნდა, როგორც კი ვინმე სურვილს გამოთქვამს, ჩვენ მზად ვართ მივიღოთ, ვითანამშრომლოთ ყოველგვარი ანაზღაურების გარეშე. განათლების სამინისტროსთან შეთანხმებით. მინდა იმ ინიციატივებზეც გავამახვილო ყურადღება, რასაც ქვია სამი ემის კონფერენციის დანერგვა. ერთ დღესაც თქვენ იცით, როდესაც ვწერთ ხოლმე და რაღაცა მასწავლებელს ეს ჩვევა გაქვთ, რომ რაღაც ვხაზავთ ხოლმე ასოებს და აი ერთ ტრენინგზე მომივიდა უცებ აზრად სამი ემი: მოსწავლე, მასწავლებელი, მშობელი. ნახეთ, რაღაც სამკუთხედია. მოსწავლე, მასწავლებელი, მშობელი და ამ სამკუთხედის თავში არის მოსწავლე. ჩვენ სამკუთხედის ბოლოები ვართ. მოსწავლე არის თავში, მასწავლებელი და მშობელი ბოლოში. ვაი. ამიტომ დავნერგე სკოლაში, სადღაც 7-8 წელია, ყოველ მარტში ვმართავ კონფერენციას სამი ემი, ჩვენ ერთად ვართ. მოსწავლე, მასწავლებელი, მშობელი. ამ კონფერენციაზე გამოდიან მოსწავლეები, მშობლები? მშობლები სხვადასხვა პროფესიის. მაგალითად, პანდემიის პერიოდში არ გვქონდა ეს კონფერენცია, ონლაინ გვქონდა, მაგრამ ექიმი აკეთებს მშობლებისადმი ერთგვარ სამედიცინო კუთხით რჩევებს. თუ მყავს რომელიმე მაგალითად იურიდიული სფეროდან, რა ითვლება დანაშაულად? ანუ სხვადასხვა პროფესიის მშობლები მშობლებთან ატარებენ პატარა პრეზენტაციებს თავიანთი პროფესიიდან გამომდინარე, მოსწავლეები თავიანთ წარმატებას უზიარებენ მშობლებს და მასწავლებლები წარმატებული პრაქტიკის შესახებ. რისთვისაა ეს საჭირო? აღიარება ისეთივე ბუნებრივი მოთხოვნაა ყველა ადამიანისა, როგორც შიმშილით და აი ჭამით დაკმაყოფილება. ბუნებრივი მოთხოვნა ხო? გშია უნდა შეჭამო. და თუ ადამიანი რაღაცას წარმოადგენ, შრომობ და ამის დამნახავი გყავს, წახალისებისთვის გინდა აღიარება. თუნდაც არ იყოს მატერიალური და ერთი პატარა სიგელი და საზოგადოებამ გაგიცნოს. მე მახსოვს ასე დავიწყე თავის დროზე, იცით? და მან მიბიძგა უფრო დიდი საქმეებისკენ. და მოსწავლეების აღიარება ხდება, მშობელთა დაახლოება ხდება, ვაკეთებთ შესვენებას კოფე-ბრეიკს. ამ კოფე-ბრეიკის დროს მუსიკალური ნომრები, მღერი მეც ჩემ მოსწავლეებთან ერთად. ეს არის არაჩვეულებრივი და ერთ ასეთ კონფერენციის დროს აუცილებლად მოგიწევთ. თუ ჩავეტიეთ თემების მოკლე პრეზენტაციებში, აუცილებლად მაქვს ხოლმე რაიმე ღონისძიება, ან უფრო ვცდილობ ბოლო დროს თეატრი ვაჩვენო მშობლებს და თავიანთ შვილში ისეთ უნარებს აღმოაჩენენ ხოლმე, რომლებიც არ იციან. ძალიან მშობლისთვის ეს ხდება მარტის თვეში, დედის დღესთან დაკავშირებით, ყოველ მარტის თვეში 7-8 წელია ვატარებთ ამ კონფერენციას პირველ ნახევარში, გავაკეთებთ კოფე-ბრეიკს და მეორე ნახევარში მერე გვაქვს ან ღონისძიება, ან რომელიმე თეატრის პრემიერა. ამაზე უკეთეს საჩუქარს ვფიქრობ. მშობლებს ვერ გაუკეთებთ. ვანახებთ, რას ვასწავლით და მერე არაფორმალური კუთხით რა უნარ-ჩვევებს ვძენთ მოსწავლეებს აგრეთვე სკოლაში. მინდა ერთი ღონისძიების შესახებაც გითხრა, რომელიც დავამკვიდრე სკოლაში და ლამის სათემო დღესასწაულად იქცა. ხო არ წაგართვი დრო? რა ვიცი. არა, არა, გისმენთ. გაგაცნოთ. მახსოვს, როცა სტუდენტი ვიყავი, მე მეორე პროფესია მაქვს ჟურნალისტობა და ვიყავი ქალბატონ ნანული ცხვედიანთან, რომელსაც კაბინეტში ჰქონდა ედელვაისის ფოტო. და ეს ჰერბარიუმი რო დავინახე, რა არის მეთქი, ვიკითხე და ედელვაისიო და მაინდამაინც ყვავილმა ვერ მომხიბლა. მაგრამ მერე გავიგე, რომ ეს ყვავილი მხოლოდ მაისში ხარობს და კავკასიონზე ხარობს. ყვავილობს მაისში. ნუ რაღაც ჩემ ცნობიერებაში ჩარჩა ეს და როცა სკოლაში მოვედი, გადავწყვიტე, რომ წლის ბოლოს გამეკეთებინა ედელვაისის დღესასწაული, იმიტომ რომ ჩვენი წარმატებული შედეგით. მოვიპოვებთ ვირტუალურად ედელვაისს ჩვენ. წყვეტთ სიმაღლეზე ვირტუალურად წარმატებას. თქვენ უნდა ნახოთ, როგორ ემზადება მთელი სკოლა ედელვაისობისთვის, იმიტომ რომ წარმატებული მოსწავლეები, პედაგოგები, დამრიგებლები, კათედრის ხელმძღვანელები მატერიალურად და სიგელებით ჯილდოვდებიან, ერთად ვმღერით, ერთად ვცეკვავთ და დასასრული გვაქვს საოცარი, მაშინ, როდესაც ბოლო დღეები სკოლაში მოსწავლეები არ დადიან, ჩვენი 15 ივნისი არის ფანტასტიკური. ძალიან საინტერესოა და სიტყვები არ მაქვს. ყოჩაღ, YouTube-ზე ყველამ შეუძლია ნახოს ედელვაისობის დღესასწაულები ჩემს გვერდზე, რასაც ვამბობ, ყველაფერი ატვირთული გვაქვს. პირველი საჯარო სკოლის გვერდზე. ძალიან საინტერესოა, ძალიან საინტერესოა. ნახეთ ქალბატონო ფაქიზა, ზოგადად ალბათ ეს ყველაფერი ისევ და ისევ მივდივარ იმამდე, რომ გამოწვევების წინაშე დგება. ზოგადად ქალბატონი ფაქიზო ალბათ ხშირად. მაინტერესებს და ალბათ საზოგადოებასაც აინტერესებთ, როგორ ინარჩუნებთ ძალას, როგორ ინარჩუნებთ ამ მოტივაციას მაშინაც კი, როცა გამოწვევები ძალიან რთულია და დარწმუნებული ვარ, რომ ხშირად არის ჩვენ ცხოვრებაში და რა თქმა უნდა თქვენთანაც. ასტროლოგიის თუ გჯერათ ქალბატონო ინგა? ნაკლებად, რა თქმა უნდა. მაგრამ არის რაღაც სიმართლის მანძილი. ჰოროსკოპი თუ არ ვერძი. დიახ. წელიწადი თუ არ ძაღლი. აკი გითხარი, რომ გულწრფელი ვარ მეთქი. ძალიან და ერთი. დიახ. ვერძი პირველი სახლია ზოდიაქოსი. მახსენდება ბატონი ოტია იოსელიანის ერთი მოთხრობა მეწინავე. ჯიხვია. ჯიხვი. ქარაფზე გადარჩეხვა ურჩევნია ჯიხვს, ვინმეს დამონებას. აკი აცხადებს ბატონი ოტია, ჩემ თავს ზემოთ მარტო უფალიაო. რთულია, რა თქმა უნდა. ცხოვრებაში ბევრი უმადურობაც შემხვედრია. პატარ-პატარა იმედგაცრუებებიც. მაგრამ საბედნიეროდ მაძლიერებს ესე. ვერ წარმოიდგენთ როგორ. აი, როდესაც ფრუსტრაციაში უნდა ჩავარდე, როცა უკვე ზოგჯერ არაფერი აღარ მიღირს, ნახეთ რას ვეუბნები, ფაქიზო, როგორ შეიძლება ამან შენ მადლის კეთების უნარი დაგაკარგიოს. როგორ შეიძლება ამან გაგაპოროტოს, შენ ხო ეს არ ხარ. თუ მოგერია ის, რამაც შენი ტკივილი, რამაც შენი უიმედობა გამოიწვია, მაშინ შენ არ ხარ შენ. გეტყვით. ცუდას რად უნდა მტერობა? კარგია მუდამ მტრიანი, მთიდან დამგუგუნებდა ვაჟა. დიახ. რთული გამოწვევებისთვის თუ პატარა რაღაცას წარმოადგენ, მუდამ უნდა იყო მზად. ეს საინტერესოა. 55 წლის ვარ და უკვე გამოვიბრძმედე, იცით? როგორ არ მქონია ძალიან ბევრი გულის ტკივილი, ძალიან ბევრი დაუნახაობა, შეიძლება მაინც გრძელდება, მაგრამ მე ხო ამას დასანახად არ ვაკეთებ. რასაც ვაკეთებ, მე ეს გულიდან აკეთებთ. მე ეს მინდა, ეს ჩემია. ვერ შემცვლი ის, რაც შენია, შეიძლება შეიცვალოს. ნამდვილად. დედა-შვილს შორის ურთიერთობა შეიძლება შეიცვალოს. შვილს რო უვლი, შვილს რო ზრდი, შვილისთვის ყველაფერი კარგი რო გინდა, ეს იმიტომ გინდა რომ ვინმემ დაინახოს. ეს ხო გინდა შინაგანად. ის ხარ შენ, ის დედა ხარ შენ. ხო და ის ვარ მე, რაც შემიძლია, რაც მინდა. არავინ არ უნდა შემცვალოს. რქით გავიტან, მაგრამ მაინც გავიტან. უფრო მაძლიერებს. ერთი გამოთქმა ღმერთო მიმრავლე მტრებიო. ისინი ძალიან მაძლიერებენო. რაღაც მომენტში, რაღაც გარკვეული წუთები, ერთი დღე, ორი დღე შეიძლება გამოიწვიოს აი რაღაცა, მაგრამ აი სფინქსებრ ვდგები მერე ინგა. გინდ დამიჯერეთ, გინდ არა. აი უცებ წამოვიმართები და ისევ იმ შემართებით. აი მე თქვენ განახებთ ვინა ვარ. მე მაინც ამოვთხრი ბრჭყალებში მონანიებაში რო ვარ, ხო იცი? არ დავნებდები. იმიტომ რომ არ ვარ ისე სუსტი, რომ დავნებდე. არა. ძალიან საოცარია, ჩვენ ალბათ ბევრი მოსწავლე გვიყურებს, კოლეგა გვიყურებს, მეგობარი გვიყურებს და ბევრისთვის მართლაც მოტივაციის მიმცევი იქნება ეს სიტყვები და მადლობა ამისთვის, მადლობა, მაგრამ კიდევ ერთი კითხვა, მოდით ეხლა აი შემოვუვლი. ალბათ არის ვიღაც, ან ალბათ არის რაღაც, რომელიც გაძლევს შთაგონებას ყოველდღიურ საქმიანობაში. ამ კითხვაზე რას გვიპასუხებთ ქალბატონო ფოქისო? ყველა გოგო, ყველა ქალი პოტენციური დედაა. ინგა. ბოლომდე რეალიზებული ქალი დედა ხდება. ამაზე დიდი რამ უფალს ქალისთვის არ დაუბერტყია. ყველაზე მეტად შვილი. <laughs> თუ რამე სტიმულს მაძლევს ამ ქვეყანაზე, თუ რამე ძალას მაძლევს ამ ქვეყანაზე, თუ რამეს ვაკეთებ, პირველ რიგში შვილისთვის. შვილი არის ჩემი პირველი შემფასებელი, უტყუარი ობიექტური. ყველა სიკეთე მისთვის მინდა. მოსწავლეებისთვის მინდა და რა გასაკვირია კონკრეტული შვილისთვის რომ მინდოდეს. რა თქმა უნდა. ფანტასტიური დედმამიშვილები მყავს ინგა. ფანტასტიური. ხუთი თითია მტევანზე. ხუთი დედმამიშვილი ვართ. როცა ძლიერი ხარ, მჯიღი კეთდება, ნახე? თუ გაიშლება, როცა გვემხიარულება, ჩვენ ცეკვა სიმღერას არაფერი ჯობია. და თუ მტვრულად დაგვიდგება, მჯიღად იქცევა. ვაუ! ჩემი სიძლიერე ჩემი დედმამიშვილებია. და ყველაზე მეტად, რაც სულ მახსოვს და რითაც ყველაზე მეტად ამაყი ვარ კიდე, ჩემი მამა და დედა. მახსოვს მამა ჩემი მეუბნებოდა თქვენ საწყლებო რომ მოკვდები კიდე დიდხანს ანგარიშს გაგიწევენ ჩემი შვილობითო. მადლობა ჩემს დედას და მამას იმისთვის, რომ ასეთი დედმამიშვილები მყავს და საჯაროდ სოციალურ ქსელში მარტო ქართველები არ უყურებენ. მადლობა ჩემ მამას, რომ ასეთი შვილი გამიზარდა და დამიცალა. მე 4 წლის შვილი დამრჩა, როდესაც მეუღლე გარდამიცვალა და ის ვაჟკაცი რაც და ვინც დღეს არის, ლომის წილი მამაჩემის დამსახურებაა, რომ ასეთია. მადლობა ჩემ მშობლებს. მადლობა ჩემს დედმამიშვილებს. მადლობა ჩემს ერთადერთ სამოძირო შვილს. მადლობა ჩემს საქმეს და ჩემს მეორე ოჯახს. ესენი ერთიან მთლიანობაში. აი ამათთვის ვაკეთებ ყველაფერს. ახ, ღრმესი მადლობაც და სენსიტიური იყო ნამდვილად, მაგრამ რეალური, დიახ, ცხოვრება ყოველთვის რთულ ეტაპებს გვთავაზობს, მაგრამ ჩვენ უნდა გადავლახოთ, უნდა გადავიაროთ და აღმართი ავიაროთ და მივაღწიოთ ჩვენს მიზნებს. მადლობა ჩემგანაც თქვენს მშობლებს. იადავ არც ეხაროთ მასაფლავზე, აცხონოს მათი სული უფალმა და თქვენი ვაჟკაცი კიდე მუდამ უფლისგან დალოცვილი ყოფილიყოს. მიხარეთ ინგა. ქალბატონო ფაქიზო, ჩვენ ეხლა გვიყურებს დაახლოებით, რასაც ლაივი, ნუ შემოსულია სადღაც 1000-მდე, ნუ ზოგჯერ 200-ია, 300-ია, მაგრამ ერთი მეორეზე ძალიან დიდი გამოხმაურება აქვს ჩვენს ლაივს. დარწმუნებული ვარ, გვიყურებს ახალგაზრდები, გვიყურებს ახალგაზრდა კოლეგები, მოსწავლეები და. ეხლა კი ესეთი კითხვა მაქვს თქვენთან. რა რჩევას მისცემდით ახალგაზრდებს, რომლებიც მომავალში ლიდერობაზე ფიქრობენ? ალბათ ძალიან საინტერესო იქნება თქვენს კითხვაზე პასუხი. დარწმუნებული ვარ, ისინი გავაციცებით ელოდებიან ეხლა ამ პასუხს. ასევე კიდევ ის მნიშვნელოვანი ფაქტი, რომ დღეს თუ არ შემოუერთდა გარკვეული მიზეზის გამო, ახალგაზრდები ან თუნდაც საზოგადოება, ეს ჩვენ ლაივში იქნება, მაგრამ ლაივი ზოგადად წაიშლება, მაგრამ YouTube-ის სახით ყოველთვის იქნება ჩვენს გვერდზე და ნებისმიერ დროს შეძლებათ საოცარ პოდკასტს დღევანდელი დღისას. გისმენთ ქალბატონო. ძალიან სენსიტიურია, იმიტომ რომ ჩვენს დიალოგს აუცილებლად საფუძვლად უდევს გულწრფელობა. ჩვენ პედაგოგები ვართ, ინგა, სხვანაირად არ შეიძლება. ახალგაზრდები გვიყურებენ. და მათ უნდა იცოდნენ გულწრფელობის ფასი. რას ურჩევდი ახალგაზრდებს და არა მარტო ლიდერებს, მომავალ ლიდერებს, ინგა. პირველ რიგში იყვნენ ადამიანები, იცით? ნამდვილად. პირველ რიგში იყვნენ ადამიანები და არასოდეს არაფერი ადამიანური მათთვის უცხო არ იყოს. ყველამ ერთმანეთს ხელი უნდა ჩავჭიდოთ. ერთმანეთი უნდა გავიტანოთ. როგორც შეგვიძლია. რანაირადაც შეგვიძლია. ყოველთვის ჯეროდეთ, რომ ბრძოლას ყოველთვის აქვს აზრი. საუკეთესო მომავალი მოითხოვს ბრძოლას და თავგანწირვას. თუ რამე უნდათ, ვგულისხმობ პროფესიის დაუფლებას, არა მარტო სწავლის გაგრძელებას. ნახეთ, იოტისოდენა პატარა ნიავმაც არ უნდა გაიაროს იქ, მათ სურვილსა და აუცილებლად განხორციელებას შორის. თუ გულით მოინდომებ, არაფერი ამ ქვეყანაზე შეუძლებელი არაა. მთავარია სიყვარულით, გულით მოკიდონ ხელი და მართლა უნდოდეთ. ვინმეს დასანახად კი არა. მართლა უნდოდეთ. და თუ ამას სიყვარული უდევს საფუძვლად, ადამიანის მოყვასის, ოჯახის სიყვარული და ქვეყნის სიყვარული. სკოლაში მოსული ბავშვი ოჯახის დესპანია. საქართველოდან გასული ბავშვი თავისი ქვეყნის დესპანი. ეს უნდა ახსოვდეთ სულ. უნდა ახსოვდეთ ყველაზე დიდი ნავსაყუდელი საკუთარი ოჯახია. თუ საკუთარი ოჯახი არ გიყვარს, ქვეყანა არ გეყვარება. საკუთარი ოჯახი ოჯახის წევრებისგან შედგება. ოჯახის წევრივით შეიძლება ადამიანი კი ვერ შეიყვარო, მაგრამ ადამიანი უნდა გიყვარდეს ზოგადად. უნდა ეცადო, რომ რაც შეგიძლია ისე დაეხმარო. როგორც შეგიძლია ისე დაეხმარო. იმედი უნდა იყო. ისე უნდა ივარგო, რომ იმედი უნდა იყო. რა ჯობია იმედი რო ხარ. მადლიერი უნდა იყო ქვეყნის ქართველი რო ხარ. საქართველოში დაიბადე. ქართულად გაიზარდე და ქართველად. უნდა მადლობდე უფალს, რომ ოჯახი გყავს. უნდა მადლობდე უფალს, რასაც განიჭებს იმისთვის. უნდა გახსოვდეს, რომ უმადურება ყველაზე დიდი ცოდვაა. უმადური არ უყვარს არც ღმერთს და არც კაცს. და ესეც იცოდე. თუ მადლიერი იქნები ყოველი დღეს, მადლიერი იქნები ადამიანის, შენი მადლიერიც იქნებიან და ცხოვრებას აქვს მაშინ აზრი. შენი ამქვეყნად მოვლენების საზრისი არის არა შენი პროფესია მარტო, ამას გულწრფელად გეუბნები. არავის უნდა შენი ქართული ან რუსული ან მაგარი სპეციალისტი ხარ, თუ ადამიანი არა. თუ არ გიყვარს შენი ოჯახი, თუ არ გიყვარს შენი ქვეყანა, თუ არ ზრუნავ მის მერმისზე, მის უკეთესზე. ტატოს სიტყვები მახსენდება ახლა. მაგრამ რადგანაც კაცნი ჰქვია შვილნი სოფლისა. უნდა კიდევაც მისდიომას გესმას მშობლისა. არც კაცი ვარგა რომ ცოცხალი მკვდარსა ემსგავსოს. იყოს სოფლისთვის და სოფლისთვის არა იზრუნოს. რა აზრი აქვს სიცოცხლეს, რომელიც არაა იმედიანი ვიღაცისთვის. რა არის სიცოცხლე თუ იმ სიცოცხლით არ წაადგება შენ ქვეყანას, შენს ერს, შენს ახლობლებს, შენ ოჯახებს, შენ მეგობრებს და ასე შემდეგ. მარტო ამ კითხვის პასუხისთვის ღირდა ეს დღევანდელი დღის შეხვედრა. ძალიან დიდი მადლობა. მეც თვითონ შთამაგონებელი ესე ამ სიტყვებით დავრჩი შთაგონების ქვეშ და მართლაც ბრძოლას ყოველთვის აქვს. მართლაც აზრი თუ გულით მოინდომებ, არაფერია შეუძლებელი, მთავარია გინდოდეს და ის იყოს გულიდან წამოსული და აუცილებელი სიყვარულია. აი ეს არის ის მოკლე, ყველაზე მნიშვნელოვანი ხაზგასასმელი სიტყვები, რომელიც ჩემოგთავაზა ქალბატონო გიზომ ამ კონკრეტულ კითხვაზე. ერთ პატარა ლექსსაც გეტყვი, ინგა და ისე. ძალიან მნიშვნელოვანი პერიოდია საქართველოსთვის. აზრთა სხვადასხვაობამ გათითო კაცება ერის არ უნდა მოახდინოს. ამიტომ ჯანსუღ ღვინჯილიას ლექსით დავასრულებ ალბათ ჩემს დიალოგს თქვენთან. დღე თუ ბოღმა და ღვარძლივან თხიეთ. ღამე ბოროტი ფიქრით ვათიეთ. შემეშალა და არ მაპატიე. შეგეშალათ და არ გაპატიეთ. თუ არა ეწყო სიტყვა წამლებად. სიკეთე მტვირთი თუ ვერ ასწია. ცხოვრება მართლაც არის წამება და სიცოცხლეს ჩალის ფასი აქვს. მე არ მინდა ჩემი სიცოცხლე იყოს ჩალის ფასი. უღრმესი მადლობა ქალბატონო ფაქიზო და მე თუ შეიძლება კიდე ერთი 5 წუთი გავაგრძელებთ ჩვენ პოდკასტს, აუცილებლად უნდა დავსვა ეს კითხვა. მე ვხედავ ფაქიზოს როგორც წარმატებულ ლიდერს, დირექტორს, განმანათლებელ ქალბატონს და ასევე ვხედავ საოცარ ქალბატონს, რომელსაც ძალიან უყვარს ოჯახი. როგორ ახერხებს ქალბატონ ფაქიზო ბალანსის დაცვას პირად ცხოვრებასა და პროფესიულ საქმიანობაში ასე კარგად, ასე ბალანსირებულად? თუ შეიძლება ესეც გვასწავლეთ. არ ვიცი, სადღაც ამოვიკითხე, ინგა. ვისთვის რა არის ბედნიერება? ვისთვის რა არის ბედნიერება? ჩემთვის არის ბედნიერება. როდესაც ვიღვიძებ და გავბივარ იქ, სადაც მელოდებიან და სადაც თავს კომფორტულად ვგრძნობ და სადაც ჩემს საქმეს ვაკეთებ. ანუ და ეს დავამატებდი. მოვბივარ, დიახ. და სადაც მისთვის ყველაზე ძვირფასს განდობენ. დიახ, სადაც ჩემთვის ყველაზე ძვირფასს. მოუბივარ აქ. დიახ. ბედნიერებაა, ხო? მორბიხარ იქ, რაც იცი გამოგდის, სადაც გელიან, სადაც იხარჯები ბოლომდე და რაც ძალიან გიყვარს. დაღლილი. მერე მირბიხარ იქ, სადაც ყველაზე მეტად გელიან, სადაც ყველაზე მეტად ჭირდები და გელის ის ყველაზე მეტად ვინც გიყვარს, ოჯახი. ხო და ორივე ერთად რო გიყვარს, დაბალანსება მოხდება ნამდვილად. მაინც მივდივართ სიყვარულისკენ. სიყვარული და სიყვარული, რა თქმა უნდა. აუ, უნიკალური პასუხი იყო ნამდვილად ქალბატონო ფაქიზო. უღრმესი მადლობა ჩემ. მსმენელებს, ჩვენს მსმენელებს მინდა მოვუწოდო, რომ მოდით ეხლა ემოჯებით ნელ-ნელა უკვე დასასრულს უახლოვდება ჩვენი პოდკასტი, საბოლოოდ ყვავილები, გულები, კოცნები გამოვგზავნოთ ჩვენს ძვირფას ქალბატონს, მაგრამ მანამდე ერთი კითხვა კიდევ, თუ არა სკოლის, თუ არა მასწავლებელი, რა პროფესია გექნებოდათ ქალბატონო ფაქიზა და ბავშვებს რაიმე ოცნება, როგორც აქვთ ხოლმე ბავშვებს ექიმი გამოვალ და ასე შემდეგ. თუმცა ვიცი რომ ექიმობას თქვენ არ ფიქრობდით და არ გინდოდათ. ჩემი მეორე პროფესია არის ჟურნალისტობა. ანუ ჟურნალისტიკაც დავამთავრე, გარდა იმისა, რომ ისტორია, ფილოლოგია დავამთავრე, მეორადი ფაკულტეტი, ანუ ერთი ინსტიტუტი რო დავამთავრე, დავამთავრე ჟურნალისტიკის განხრითაც. და მინდა გითხრათ, რომ რაც მინდოდა მადლობა უფალს, რაც მიყვარდა ყველაზე მეტად. იმ საქმეს ვემსახურებ. ის არის. და ვინც უნდა გამოვსულიყავი მერე კიდევ, იქაც ჩავაბარე და იმასაც გავყევი. ანუ არ დავიტოვე ნაკლულოვანება გულში. დირექტორობაც მინდოდა. მინდოდა ნამდვილად, იმიტომ რომ მინდოდა ბევრი ახალგაზრდისთვის ლიდერული უნარ-ჩვევები გამეღვიძებინა უფრო მეტისთვის. და სხვანაირი სკოლა ყოფილიყო. მე მგონი გავს იმ სკოლას, რომელიც წარმოსახული მქონდა. უკვე ამ 12 წლის მერე ნამდვილად დავამგვანე იმ სკოლას, რომელიც მინდოდა რომ ყოფილიყო. და მიხარია, რომ ვზრდი ბავშვებს, რომლებიც ისეთი ლიდერული უნარ-ჩვევებით არიან შემკული, ლამის მალე მე შემცვლიან, აი ჩემი თვითმმართველობის თავმჯდომარე თუნდაც, რომელიც ახლა ზის და გულდასმით მისმენს და რომელიც გავიცანით, დიახ. დიახ, გაიცანით. აი ასეთი ბავშვი თუ ბევრი გავზარდე, მაშინ ჩემი საქმე გამიკეთებია. დიახ, ნამდვილად ასეა. ქალბატონო ფაქიზო, და ბოლოს, რას ეტყოდით რამოდენიმე წინადადებით ჩვენს მსმენელებს, რომლებიც ახლა გისმენენ? ახლა ჩვენ არ გვისმენს მხოლოდ ქართველობა. სოციალური სივრცე ის გზა და საშუალებაა, როდესაც სხვადასხვა ქვეყნის მოქალაქეებისთვის ძალიან ხილული და მოსმენადი ვართ. ვაჟას წერილი მახსენდება კოსმოპოლიტიზმი და პატრიოტიზმი. მართალია ქართველები ეხლა ვართ ცოტა გამორჩეული ხალხი, მაგრამ არავინ არაა ჩვენზე ნაკლები. ეს დედამიწა ვიმყოფოთ ადამიანებმა იმისთვის, რომ ყველამ ვიცხოვროთ. და სიცოცხლე, რომელიც გვეძლევა ცოტა ხნით, ამ წუთი სოფელში ნაადრევად ამბიციებისთვის ნუ მოვიკლავთ თავს. მშვიდობაა ყველაზე ღირებული ამ ქვეყნად. ყველა ადამიანს აქვს ბედნიერების უფლება. ყველა ბავშვს აქვს სწავლის უფლება, სიცოცხლის უფლება. ხო და ჩემი ტრანსპარანტიც საბოლოოდ ეს იქნება, გვიყვარდეს ადამიანებო ერთმანეთი. და არ იქნება გაუგებრობა მთელ მსოფლიოში, მშვიდობა იქნება ყველგან, ისევ და ისევ სიყვარული. გვიყვარდეს ადამიანებო ერთმანეთი. ძალიან შთამაგონებელი სიტყვებია. ეხლა, რას გრძნობდა ქალბატონი ფაქიზო, როდესაც დაიწყებოდა ეს ჩვენი პოდკასტი და რას გრძნობს ახლა, როდესაც დასასრულს უახლოვდება? მადლობა ინგა იმისთვის, რომ გავიხსენი მე თქვენთან. ყველაზე მეტად, რასაც ფიქრობდი ალბათ იმას, რომ იცით რა? როდესაც მიდის დიალოგი ორ ადამიანს შორის, თუ არ გაიხსენი და ეს თქვენ ხელოვნებაზე იყო დამოკიდებული, ინტერვიუ საინტერესო არაფრით არ გამოვა. თქვენ შეძელით ის, რომ დაინახეთ ვინაა ფაქიზო, არა მარტო ძლიერი ქალი, ლიდერი, რომლისთვისაც შეიძლება ზოგადად ვიღაცა არაფერი შეუძლებელი არ არის რაღაც. თქვენ დაინახეთ ლიდერის მიღმა. ჩემი განცდები, ჩემი ფიქრები, ჩემი სურვილები, ჩემი განვლილი გზა. მეც ადამიანი ვარ. ერთი ქალი, თავისი სისუსტით და სიძლიერით. ჩემმა სისუსტეებმა გამაძლიერა. ჩემმა საყვარელმა საქმემ გამაძლიერა. საჭირო დროს, საჭირო ადგილას მოხვდი, იმან გამაძლიერა. ოჯახმა გამაძლიერა, შვილმა გამაძლიერა, განათლებამ გამაძლიერა, იმიტომ რომ ყველას ვეტყვი, განათლება კეთილდღეობის საწინდარია. განათლების მიღებამ გამაძლიერა. კიდევ რა გამაძლიერა, იცით? ჟან-ჟაკ რუსო ამბობდა, რომ ადამიანთა მეცნიერებათაგან, რომელსაც ვასწავლითო, ვალდებულებების და პასუხისმგებლობების მეცნიერება უნდა შევასწავლოთო. ვიცი რა ვალდებულებები მაქვს ქვეყნის, ხალხის, ოჯახის წინაშე გააზრებული მაქვს, ჩემი პასუხისმგებლობებიც გააზრებული მაქვს და შემიძლია ვთქვა, რომ ერთი გულწრფელი ინტერვიუ შეძელით, რომ ჩამოგერთვათ ჩემთვის და ყოჩაღ თქვენ ინგა, თქვენ ამას მიაღწიეთ და მადლობა იმისთვის, რომ მენატრებოდა ასეთი ფაქიზო. ჩემი მადლობა რეალობით. მადლობა თქვენ. მადლობა თქვენ, ქალბატონო ფაქიზო. მართლაც გვიამაყებით, გვეიმედებით. ეს გადაცემა, როდესაც შეიქმნა, სწორედ აი ამაზე იყო გათვლილი. ის ძლიერი პედაგოგები, რომლებიც დღეს მუშაობენ ჩვენ სკოლაში და აძლევენ განათლებას და არა მარტო განათლებას, მე ვთქვი თავიდანვე, მოსწავლის უამრავი კოლეგის წარმატების გზაზე დამყენებელი ბრძანდებით. გააგრძელეთ ეს საოცარი საქმიანობა. გააგრძელეთ წინსვლა. გააგრძელეთ მოტივაცია და ჩვენი ინსპირაცია. მაშ ასე, ჩემო ძვირფასო მსმენელებო, ჩვენი პოდკასტი დასასრულს მიუახლოვდა და კიდევ ერთხელ ვთხოვთ, ჩემო ძვირფასო მსმენელებო, გულები, ყვავილები, ვარსკვლავები არ დაიშუროთ ჩვენი დღევანდელი საოცარი სტუმარისთვის, ჩვენი უძვირფასესი ქალბატონი ფაქიზოსთვის. და აი, ჩემო დღევანდელი ეპიზოდი დასრულდა. და რა თქმა უნდა, ეს მხოლოდ ეპიზოდი, ეს მხოლოდ პოდკასტი, ეს იყო დაუვიწყარი მოგზაურობა ქალბატონ ფაქიზოსთან ერთად. ჩვენ ვისაუბრეთ ცოდნაზე, განათლებაზე, ძალაზე, მასწავლებლის მისიის სიდიადეზე და იმ სიყვარულზე, რომელმაც ადამიან გულში და სულში დაისადგურა, როგორც ქალბატონი ფაქიზოს გულში. ეს საუბარი ნამდვილად გვახსენებს, რომ როდესაც პედაგოგი უძღვნის თავის საქმეს, თავის თავს, მისი გავლენა ბევრად სდება საკლასო ოთახის კედლებს. კვალს ქმნის, ადამიანების გულებში ტოვებს კვალს და სიცოცხლეს უფერს ხდის მერწმუნეთ. ქალბატონო ფაქიზო, გმადლობთ თქვენი გულწრფელი ისტორიისთვის, თქვენი სითბოსთვის, თქვენი ენთუზიაზმისთვის, თქვენი სიყვარულისთვის. გისურვებთ თქვენ ის ენერგია და სიყვარული, რომელსაც გასცემთ, ქალბატონო ფაქიზო, ასმაგად დაგბრუნდებოდეთ უკან და ყველა თქვენი ჩანაფიქრი წარმატებით დასრულებული იყოს, ასრულებული იყოს. და ახლა რა თქმა უნდა მინდა მოგმართოთ თქვენ, ჩემო ძვირფასო ერთგულო მსმენელებო. მადლობა რომ ისევ და ისევ აირჩიეთ Unfolding with Ingas პოდკასტი და ჩვენთან ერთად საოცარ ისტორიებში იმოგზაურეთ. თქვენ ხართ ამ პოდკასტის მთავარი ძალა, რადგან თქვენი ინტერესი და მხარდაჭერა. გვაძლევს ფრთებს, რომ კიდევ უფრო შორს გავფრინდეთ. ეს იყო დასაწყისი, ჩემო ძვირფასებო. წინ გელოდებათ ბევრი საინტერესო ისტორიები საოცარ სტუმრებთან ერთად, უამრავი ახალი ისტორია და ინსპირაცია, რომელიც დარწმუნებული ვარ, გულში დიდხანს დაგრჩებათ. მაგრამ მანამდე კი დარჩით შთაგონებულნი დღევანდელი დღით. შეინახეთ დღევანდელი ემოციები თქვენს გულებში და გახსოვდეთ, ყველა ჩვენგანს შეუძლია გახდეს ცვლილების წყარო. კიდევ ერთხელ მადლობა სიყვარულით და მადლიერებით გემშვიდობებით და ბოლოს მინდა ქალბატონი ფაქიზოს სიტყვებით დავასრულო. განათლება კეთილდღეობის საწინდარია. გვიყვარდეს ერთმანეთი ადამიანებო. უღრმესი მადლობა ქალბატონო ფაქიზო. წარმატებებს მადლობა თქვენს გულს, ქალბატონო ინგა. მადლობა დღევანდელი დღისთვის, მადლობა ჩვენ საზოგადოებას, მადლობა ჩვენს მსმენელებს, რომლებიც მხარს გვიჭერენ და ჩვენთან ერთად არიან და გვილამაზებენ ამ დღეს.